ღრმად პატივცემულობ ბატონებო და ქალბატონებო, პუბლიკავ, თქვენს წინაშია ცნობილი სახალხო მთქმელი ზუბა ლამა. ო, სულ თამხუთაო და ყოვლის შემძლე მაჯლაჯუნა, თამჩაგრი და ამჩაგრი არაფრის ღირსიანავარ, აფში არაფრის ღირსიანავარ, რა მიქნიციე, როგორც როგორც ჯალედინმა კახითი აოხრა, ისი ამაოხრე, ამ კუწი როგორც ვენახი და დამთესი როგორც კიტრი, 64-ში ეგრეთინეს, ო, ეგრე მიქენი, არა ეგ ცოტა, ეგ ცოტაო, ე, ადექი და დამჭიპი, სადაც ღილები მაქვს, ყველგან იმ ადგილებს რო ჭიპები გამიკეთე, როდი დაჭიპული ვიყო, აი, ეგი ცოტა, ადექი და ჭიპლარი, ო, ჭიპლარი მინდა, ჭიპლარი უნდა გადამარტყა ზურგზე, გადამსტყუჩნო სამჯერა, არა სამი ცოტა, ოთხჯერა, ოთხჯერა, დილითა და საღამოთი, ჭამის წინა ჭამის მერე, ეგრე მიქენი, აუ, აუ, კარტოფილი შემიწვი, შიერიო ვიქნები და არ მაჭამო, არ მაჭამო, ზეთ კეჩუპი მასხი და აინც არ მაჭამო, გემოზე მომიყვანე, მადა აღმიძარი და რომ მივეკარები, მითხარი უმიაო, მომატყუე და დამაჭერე, დამაჭერე, აუ ჟურნალში ხუთიანი გამიფორმე, მაგრამ დღიურში ორიანი რომ ამაჭემ ამ ცემოს ჭიპლარითა და ადექი მერე და აიღე ხეში კლოს გოგუმცი და ლავიტის ზვარი დამიღეღენი, დამიღენი, ო, შუა დაბადების წერე, კატოკები შემომიგონე და საჩუქარია, ო, მითხარი, ეგჯერ, არა, შვიჯერ მითხარი ეგრე რომ გავგიჟე და დავცოფდე, ადექი და კაკუსებიან მიდოზე ფეხბურთი მათამაშე ზღარბებითა, ზღარბებითა და პრესტიჟის გოლი არ გამატანინო, დამჩაგრე. უკაცრავად, მალე დაამთავრებს თქვენ? არა, წავედით ჩვენ ყველა და აგერ გასაღებს დაგიტოვებთ, რომ დაამთავროთ, ღი არ დატოვოთ რა. ო, ვახტანგ გორგასლის ყველობა დამამრალე, ორჯერ ეგრე მითხარი, შენ მოყალიო ვახტანგ გორგასალიო, ორჯერ არა, სამჯერ მოყალიო მითხარი და ისე ქენი ყველაფერი რომ ეწვი შემეპაროს და დამაჯერო, მითხარი რომ ის არიო მოწამლულიო შენ ესროლე იღლიაში, არა, ორი ის არი, არა, სამი, არა, ოთხი ის არა.